მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო ქრისტეს მიერ საყვარელო დებუდაც მებუ ეს არის გადაცემა სტუმრად მამა გურამთან მე ამ გადაცემის წამყვანი გახლავართ როგორც მოგახსენეთ მამა გურამ 82-ა და დღეს ჩვენ გვყავს ისევ სტუმარი სტუდიაში როგორც წინა გადაცემებზე ვთქვით სტუმრის ფუნქცია და სტუმრის სტატუსი სწორედ იმას გვაძლევს ჩვენ რომ ყოველთვის დაკავშირებული არის უცხოსთან, საინტერესოსთან, ახალთან, სტუმარი გვამდიდრებს ხოლმე თავისი სამყაროთი, რომელშიც ის არის გათვითცნობიერებული და დღეს გვინდა ჩვენ გაგაცნოთ ასეთი საინტერესო სტუმარი, რომელიც არის ცნობილი თავისი საინტერესო და თითქმის მე ვიტყოდი მსოფლიოში მნიშვნელოვან აღმოჩენას უკავშირდება მისი სახელი. ეს არის გია კვაშილავა. მოგესალმებით ბატონო გია. მე შემიძლია პირდაპირ თქვა, რომ თქვენ ქართული საზოგადოება უკვე კარგად გიცნობთ, როგორც პიროვნებას, რომლის სახელი უშუალოდ უკავშირდება, მე ვიტყოდი მსოფლიოში ერთ-ერთ საოცარი, აი გაუშიფრავ ტექსტად ჩათვლილ ფესტოსის დისკოს გაშიფრის საკითხს და უფრო მეტიც, არათუ ზოგადად უკავშირდება, არამედ ითვლები თითქმის უალტერნატივო დითვლება თითქმის თქვენი ეს მიდგომა და თქვენეული გაშიფრვა დღევანდელ მსოფლიოში. ორი სიტყვით ვიტყვი მსმენელთათვის, რომ სანამ ბატონი გია უშუალოდ გადავიდოდეს ამ ფესტოსის დისკოსზე და ზოგადად საერთოდ ამ ძველი დამწერლობის ახსნაზე, თუ საიდან დაიწყო ეს ყველაფერი, უბრალოდ ჩვენს რეალობაში ეს ფესტოსის დისკო დაახლოებით, მე როგორც მახსოვს, ეს 90-იანი წლების ბოლოდან ჩდება პრესაში, ჯერ ყვითელ პრესაში, ბულვარო პრესაში, რომ თქვა, გაჩნდა ესეთი განცხადება, რომ გია კვაშილავამ გაშიფრა ფესტოსის დისკო, ეს ცოტა ისეთი ურაპატრიოტული პათოსით იყო, ჩვენ ეს გვახასიათებს, ჩვენ ეს, ამიტომ მაინც და მაინც სერიოზულად ასაგებობდა იმ დროს ბატონო გია და ამას რაღაცნაირად კი ჩდებოდა შიგადაში, მაგრამ იმდენი მას ესეთი სერიოზული მეცნიერული სახე ამას არ მიცემია და ერთ შენიერ დღეს უკვე ეს არის 2008 წელი, ბატონი გია მიწვეული იქნა ლონდონის მეცნიერებათა სამეცნიერო ცენტრის, ესეთი ბრიტანეთის სამეფო აკადემიის და ლონდონის სიძველეთა შემსწავლელ საზოგადოებაში, სწორედ ამ მისი აღმოჩენის მოხსენებასა დაკავშირებით, სადაც 100 ესეთი ამ თემის გარშემო, ვინც მომუშავე, 100 პიროვნება იყო მიწვეული და აქედან 12 შეირჩა და იმ 12-დან იყო ყველაზე საინტერესოდ მიჩნეული ბატონი გიას აღმოჩენა ფესტოსის დისკოს გარშემო. მოგესერებათ, რომ ფესტოსის დისკო თითქმის 100 წელი იმის მერე, რაც ლუიჯი პერნიემ აღმოაჩინა ეს დისკო, ითვლებოდა ფაქტიურად გაუშიფრავად მთელი 100 წელი და ზოგადად ითვლებოდა, ამაზე ბატონი გია შემდეგ მოგვახსენებს ჩვენ, რომ ეს თითქმის გაუშიფრავი ტექსტი, ნუ ზოგადად ვარაუდები იყო, რომ ეს იყო ყოველ შემთხვევაში არაბერძნული წარწერა და მაშინ რა გამოდის, რომ ბერძნებამდე ესე იგი სხვა კულტურის ხალხი არსებობდა და ამით იყო ეს ტექსტი საინტერესო და სწორედ ამას მივადექი ჩვენ ამ ტექსტის სერიოზულობა. შემდეგ გიას მოხსენები დაინტერესდა და საერთოდ აი ესეთი სიძველეთა შემსწავლელი და გაუშიფრავი ტექსტებზე მომუშავე საზოგადოება, აკადემიები, ამერიკის, როგორც გითხარით, ბრიტანეთის, საბერძნეთის, გამოიცა წიგნები, აი ჩვენ გვაქვს აქ რამდენიმე წიგნი და კიდევ უამრავ გამოცემებში, სადაც პირდაპირ, აი მაგალითად აი ამ წიგში, რომელიც ბრიტანეთში გამოიცა, თითქმის 200 გვერდი ეთვობა ბატონ გიას შრომა. და საბოლოო ჯამში ქართულმა საქართველოს მეცნიერო აკადემიის პრეზიდენტი თამაზ გამყრელიძე საბოლოოდ კიდე ეთანხმება, რა თქმა უნდა, ამ აღმოჩენას და უნივერსიტეტში დაარსდა სპეციალური ცენტრი ამ კულტურის და ზოგადად აი ამ აღმოჩენის გარშემო მომუშავე ესეთი ცენტრი, რომელიც უშუალოდ ამას უკავშირდება და პირდაპირ ბატონი გიას თანამდებობა სწორედ დღეს, ანუ სამუშაო ადგილი, სამსახურებრივი ადგილი არის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის თეორიისა და გამოყენებითი ენათმეცნიერების ინსტიტუტის სამეცნიერო ცენტრის ენა, ლოგიკა, მეტყველება, მეცნიერ მკვლევარი, რომლის დირექტორი გახლავთ ბატონი თამაზ გამყრელიძე, სწორედ აი ამ
am pestos discos da axazovani tsartserebis garshemoari es qolaperi akha batono giev tken shualot gadeval tkentas saida daiqo es qolaperi uriodes sitqit maits smenetatvis saintereso ikneba da saerto zogadat pestosis discos garshemoari tkeni tkeneuli xedvit shegeziat მოუყვეთ მსმენელებს და მაყურებლებს. უპირველესად დიდ მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. რაც შეეხება თემას წაუკითხავი წარწერების ამოკითხვის თაობაზე, დიდი ხნის წინ დავინტერესდით, როგორც მათემატიკის პროფესიიდან გამომდინარე, ჩვენ გვჭირდებოდა რამდენიმე ანბანის შესწავლა, ეს იყო ბერძნულის, ლათინურის, ებრაულის, რომ ჩვეულებრივ მათემატიკოსებს აღნიშნები ქონოდა. ამ შედეგად დავინტერესდით სხვადასხვა დამწერლობებით. Da, უპირველესად ამ დროს ნახეთ სახალხო განათლებაში 99 წლის 3 დეკემბრისას, სადაც იყო ფესტოს დისკოსა და აკლასის ხაზოვანი წარწერების ამოკითხვის თაობაზე. ეს სტატია ეკუთვნოდა ისტორიკოს ნინო კიღურაძეს, რომელიც ეხებოდა ჰერბერტ ზევიშის მოსაზრებას, რომ ფესტოს დისკოსა და აკლასის ხაზოვანი წარწერების ენა არის სამხრეთ კავკასიური, ანუ საერთო ქართველურ ენაზე შესრულებული. Nu mașină mea gândit, cu idmedit zlis, sarigo, esamocana, asecina, sargada, sacueti, romi, cadavc, cuitavti, tuara. Și am dat și rogot, matematicul facultății, gavac, zero, savla, soret, mohta, gide, vih, mehanica, matematicul facultății, tvili, sahem, ce vom merge, deci, șevi, savlet, zveli, matematica, egipturi, da, zveli, șumeruli, matematica. Nu, es, jorogul, pur, dam, zveli, bom, da, cuzmoda, lusmuli. Damțărlobat, s-a trăcut. Dacă i-am gamon din are, dam interes tuit uzvelesi matematica, tuit berzunat, rogor, ceai tereboda, ecolides geometria, rogor, arisan. Dacă i-am gamon din are, mi vedit aset zvel damțărlobebis, șesavlaze. Dacă i-am samuțana iho, peste o să-i zic, o să da clasi, schazovani, țarțărbis, am ochit hva, e supe, gavi hadet, amuțana drum, șegvesavlaze. Შემდეგში გავაგრძელეთ კვლევა და ნუ შედეგი თქვენ უკვე მსმენელებს მოახსენეთ რომ ეს ენა რომელიც არის წარმოდგენილი აკლასის ხაზოვან წარწერებში ეს არის 1427 წარწერა და ფესტოს დისკო და კიდევ რამდენიმე თიხის ფირფიტა არსებობს 350 რომელსაც პირობიტად კრეტული იეროგლიფური დამწერლობა ქვია ეს ყველა არის შედგენილი საერთო ქართველურ ენაზე შემდეგში საერთო ქართველურ ენა იშლება დიფერენცია ხდება Da, e საერთო ქართველური ენის structura, anu მისი ძირი, როგორი არის, და უშუალოდ სახელობით ბრუნვის ნიშანი, ნათესაობით ბრუნვის ნიშანი, anu როგორი აქვს სუფიქსი, ეს ყველაფერი წინასწარ წარმოდგენილი ჰქონდათ, უბრალოდ 1965 წელს, გამყრელზე მაჭავარიანმა შექმნეს ძალიან რევოლუციური თეორია ქართველურ ენების შესახებ, ეს არის სონათა სისტემა და აბლაუტი ქართველურ ენებში. Სწორედ აქ არის წარმოდგენილი პროტოქართველური ენის სტრუქტურა და მათი ვარაუდები ფესტოს დისკოსა და აკლასის ხაზოვანი წარწერების ამოკითხვისას დადასტურდა, რომ ეს სტრუქტურა ამ ენას ასეთი აქვს. იდეას საინტერესო ბატონო გია საიდან მოდის აი სწორედ ეს თეორია ამტკიცებულება, რომ წინარე ბერძნული მოსახლეობა აქ იყო, თუნდაც წინარე ქართველური აი რას უკავშირდება ეს აი რომელ ეს არის ძველი ბერძნული წყაროებიდან მოდის ეს დასტურდება იქიდან თუ დაუშვათ თანამედროვე მეცნიერებსაც აქვთ ეს ჰიპოთეზა ან დაუშვათ ან რა სახელით მოიხსენება საერთოდ ისტორიაში ის წინარე ქართველური ტომები და როგორ ვამტკიცებ ჩვენ რომ ეს ზუსტად წინარე ქართველური ანუ შეგვიძლია თქვათ კოლხური თუნდაც კულტურის ნაწილი იყო ის წინარე ბერძნული მოსახლეობა. ძველი ბერძნული წყაროები უპირველესად დიახ ეს მასალა დაფიქსირებულია ძველი ბერძნულ წყაროებში. Tu ვისაც აინტერესებს კითხვებს და მსმენელს შეუძლია ეს მასალა მთლიანად მოიძიოს წიგნი არსებობს აკაკი ურუშაძის ძველი კოლხეთი არგონავტების თქმულებაში 1964 წელსა გამოცემული. აქ არის ძველი ბერძნული წყარო მოტანილი ორიგინალი. Შემდეგ არის ქართული თარგმანი, ანუ მთელი მასალა რომ იქ ოდესღაც სანამ ბერძნული ტომები განსახლდებოდნენ კონტინენტურ საბერძნეთისა და კუნძულების ტერიტორიებზე სახლობდნენ პირობითად ცნობილია პელასგები, დოლიონები, ლელეგები და სხვები, რომლებიც არ იყვნენ არც ბერძნული და თავისთავად საერთოდ არ იყვნენ ინდოევროპული ტომებს არ მიეკუთვნებოდნენ. ეს იყვნენ
ისევე ბერძნული წყაროების მიხედვით მითითება არსებობს, რომ ესენი არიან სამხრეთ კავკასიური, თუმცა ეს ტერმინი მაშინ არ არსებობდა, მათ ეძახოდნენ მაკრონებს, მაკრისელებს. Და ისევე ბერძნული წყარო განმარტავს ამას. Მაგალითად არის დაუშვათ ავიღოთ აპოლონიუს როდოსელის არგონავტიკა. Ში არის ასეთი ციტატა: მაკრისელთა პელასკური ლაშქარი მოგვადგაო. Და ამ ციტატის განმარტებელი თვითონ ბერძენი სქოლიასტი განმარტავს, რომ მაკრის ეს არის მაკრონი. Макрони ეს ერთ-ერთი კოლხური ტომია, რომელიც შემდეგში უკვე ჩდება სამხრეთ კავკასიაში. Ეს საყოველთაოდ მიღებულია, რომ ეს ასეა. ამის მოს ამ დიახ, დიახ. Დიახ, და თვითონ თანამედროვე მეცნიერების მტკიცებულებები, რომ ეს ახაზოვანი, რომ არ არის ეს ბერძნული და არც შიფრება ბერძნულა და ამაზეც იყო ალბათ არა მეცნიერების გამოთქული ვარაუდი, რას უკავშირდებოდა ეს მაშინ, რომელიმე კონკრეტულად, რომელიმე ენობრივ ჯგუფს მიაკუთვნებია, თუ უშუალოდ მითითება იყო რაღაცაირად ან კავკასიურთან ახლოს იყო. Აი რომელ მეცნიერებს უპირველესად ჩვენ გვახსენდება ავსტრიელი ლინგვისტი კრეჩმერი, რომელიც 1896 წელს ბეშტავს იქ ბერძნული ენის გრამატიკას და იქ მიუთითებს ტოპონიმებს, რომელიც არ აიხსნება არა ბერძნულ, არამედ არც ინდოევროპულ ძირებით არ არის წარმოდგენილი. მას აქვს ცოტათი მინიშნება სამხრეთ კავკასიაზე, მაგრამ მის თეორია შემდეგში სხვებიც აყვა, ეს შახერმაიერი მეიე და სხვებიც საკმაოდ ბევრი 150 მეცნიერის დასახელება შეგვიძლია ევროპული სამეცნიერო წრეებიდან და საქართველოდან განსაკუთრებით ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ სიმონ ყაუჩიშვილი, თინათინ ყაუჩიშვილი, აგაგი რუშაძე, პანტელეიმონ ბერაძე, რისმა გორდეზიანი, თამაზ გამყრელძე და რუს მეცნიერს ივანოვსაც აქვთ ეს მოსაზრებები, რომ აკლასის ხაზოვანი წარწერები ეს არ არის არა ბერძნული, არც ინდოევროპული, არც სემიტურ ენაზე შესრულებული. Და იქვე გამოითქვა მოსაზრება, რომ შახერმაიერის მიერ ეს არის სამხრეთ კავკასიური ენა. გასაგებია, გასაგები და თუმცა ჩვენ ვიცით, რომ ჰერბერტ ზებიშმა ეს მოყვარული, როგორ ვთქვათ, არა ლინგვისტი, მა შექმნა პროგრამა 1987 წელს და ნუ მან ამ პროგრამის მიხედვით დაადგინა, რომ ფესტოზისკოს ტექსტის ენა და აკლასის ხაზოვანი წარწერების ენა არის ქართველური. Ეს კონკრეტულად მასალა. Მოკლედ, ახლა უშუალოდ შეიძლება მაყურებელს დაინტერესდეს, აქ ჩვენ გვაქვს ფაქტურად ეს არის ასლი, ზუსტი ასლი, არა, რომელიც თქვენ უშუალოდ როდესაც იმყოფებოდით კრეტაზე, ანუ სადაც ჩვენ საუბარში თქვით, რომ ეს პირველი ქართველი იყავით, როდესაც თქვი ფეხი, რომელმაც ფეხი დადგა ისეთ არქეოლოგიურ ანუ ნაშთები, სადაც ინახებოდა ესეთი კრეტის მუზეუმი, სადაც ანუ ძალიან დახურული ფაქტურად ეს საცავებია და თქვენ უშუალოდ იმყოფებოდი და იქიდან გაქვთ ეს მოტანილი და ორიოდესი თქვით, მაინც ეს საინტერესო, აი ეს ზომა და ტექსტი. Ai ra textia ძალიან ისე მაინც რომ სმენელი რა მოიკითხე თქვენ, აი რა შინაარსი და უპირველესად ფესტოს დისკოს ზომები არის დაახლოებით 16-17 სანტიმეტრი დიამეტრში. თიხის ფირფიტაა და ორივე მხრიდან არის ოქროს ყალბებით დაბეჭდილი. ჩვენ კრეტას შესაძლებელია რომ ჩვენ კრეტაზე ვიმყოფებოდით ორი ადამიანი, პროფესორი ქალბატონ ნანა შენგელაია, რომელიც ინგლისურად თარგმნის ჩვენს ნაშრომებს და სწორედ დიდი ყურადღება და პროფესიონალური თარგმანი რომ შესრულდა, ამიტომ გამოიწვია ჩვენი დიდი ყურადღება ჩვენი ნაშრომების ევროპისა და ამერიკის უნივერსიტეტებში და ამ ქალბატონის დამსახურება. ნამდვილად მეც აქვე უნდა ვთქვათ, ორი ქალბატონი, ეს გახლავთ ჩვენი ცენტრის დირექტორი, ერთი არის ქალბატონი პროფესორი ნანი ჭანიშვილი, რომელიც ძალიან დიდ მხარდაჭერას გვიკეთებდა იმ პერიოდებში, რომელიც შეუძლებელი იყო, და ასევე ქალბატონ ნელი მახარაძე, რომელიც არის ბიზანტიოლოგი აღმოსავლეთმცოდნეობის ინსტიტუტში, რომელიც პირველი რეცენზენტი იყო ამ ტიპის მასალისა, არა ჩვენთან, არამედ ციგნი დაიბეჭდა ეგოსურ დამწერლობებზე. საერთოდ ვარაუდი იყო ზოგად, თუმცა საიდან იქნებოდა, როცა საერთოდ დაუშვებელი რა ტიპის ტექსტი იყო, ზოგადად იცოდნე? ვარაუდი პირველად სერ ართურ ევანსმა გამოთქვა 1909 წელს, რომ ეს ეძღვნება, ტექსტი ეძღვნება დედა ღვთაებას, სადმე მიძღვნილია საგალობელი
Da, sora texti aseti gamovida, ჩვენთანაც. Da, ეს ასე ფუძნებოდა ეს ვარაუდი. Sora texti აქვს ნიშნების, ნიშნების ზოგადად. Ну, აქ ნახატ ნიშნები არის და აქ დედაღმერთების სიმბოლოები გამოხატულია და საერთოდ კრეტა დედაღმერთის ქვეყანა, ასე რომ ვთქვათ, დედის ქვეყანა და არის მნიშვნელოვანი მთელი სისტემა ეს. Dedaze a dapuznebuli, deda hutaibaze, măcar să mă tunem reagibile, aris Zevsis deda, da, sore Zevsi ișua consul Cretaze, ich berzunț care obis mihedit consul Cretaze, s-a dat ișa, nu scuze, scuze, mă sazreba, dihtez cam o cabuși, mas ițaven, colhi, coriban tebi, mama miscan, rom, mama mismar, șeceamos, misivajișui, nu este rabonis masala, este mogvianu masala, magram, pe urmă masala, da, sunt berzunț care obis. Kide damate bit aramato, es nu ha tavistavat chadi es zalian eseti revoluciuri martla, amochena damazi kide visaubrib chven tu ram nishnoba gamaz aram khulo chveni istoriistvis, aram es zogadat მე პირდაპირ შემიძლია ვთქვა, რომ დღევანდელი ევროპის და მსოფლიო ისტორიისთვის ეს რა ხდება, რომ ჩვენ ფაქტორად ახალ კულტურულ ანუ თუ აქამდე ბერძნული ცივილიზაცია ითვლებოდა უშუალოდ დედად და ბიზგის მიმცემად ყველაფრის ევროპული კულტურის საზრდა, შემდეგ ევროპა კულტურა უკვე ამერიკას კულტურაც იქიდან იწყება, ამ დროს უკვე ჩდება ჩვენი ისტორიისთვის მხოლოდ არა, არამედ ზოგადად მსოფლიოსთვის ეს გადაიწევს ალბათ და ინტერესის სფერო აღმოჩნდება უკვე უშუალოდ ჩვენი სამყარო ქართული ცივილიზაცია და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი. ახლა კიდე დამატებით, გარდა იმისა, რომ ჩვენ ახლა ესე ზოგადი საუბარი გვაქვს, ეს ძალიან ისეთი დიდი თემაა, რომ თქვენ ალბათ უფრო ისეთ სხვა შეხვედრებისას უფრო საფუძვლიანად ისაუბრეთ მეცნიერულ მიდგომით, მაგრამ ნახან ჩვენ მსმენელთა ეს ფართო აუდიტორია გვყავს, უფრო საინტერესო იქნება გარდა ფესოს დისკოსი თქვენ ახაზოვანი წარწერით გაშიბრეთ უამრავი ესე იგი წარწერა, ამა აგერ თქვენ ერთ-ერთი ნიმუში გაქვთ, ეს თუ შესაძლებელია რომ ეს ვაჩვენოთ, რამდენი 1427 წარწერაა და რომლის გაშიფრის უკვე გასაღები თქვენ ფაქტურად გაგვდა კიდეც უკვე გამოქვეყნებული ტექსტები. ახლა ჩვენ მივადგენთ ამ საკითხს, ჩვენი გადაცემისთვისაც საინტერესო იქნება, რა ხდება, რა სამყარო იშიფრება ბატონო გია. არა მხოლოდ ამ ხელნაწერები და ჩვენ ვიცით კრეტაზე გათხრები აღმოჩენილი არქეოლოგიური ნიმუშები, თქვენ აქ ერთ-ერთი ნიმუშიც გაქვთ მოტანილი, ძალიან საინტერესო, კრეტის აი ესეთი საყოფაცხოვრებო ჭურჭელი, ძალიან ისეთი, ეს ორიგინალთან მაქსიმალურად არის მიახლოებული და რა სამყაროა, მოდით ესე ვილაპარაკოთ რელიგიური თვალსაზრისით და დავიწყოთ, გადავიდეთ სოციალურზე, გადავიდეთ პოლიტიკურზე, რა არის კრეტა, ვინ არის მეფე, რა სისტემა ჩვენთვის, რა შეიძლება იყოს ნიმუშა და აი დღევანდელ 21 საუკუნის ცივილიზაციას თუ შეუძლია აი ვექტორი და სწორება გააკეთოს რაღაც იმ კულტურაზე და იყოს რაღაცნაირად სანიმუშო და ჩვენთვის ნუგეშის მომცემი. აი თუნდაც აი რა სამყაროა, აი ზოგადად რო ვთქვა. პირველისად ვთქვა, რომ გამოყო ხუთი ცივილიზაციის ცივილიზაცია, ეს ამ ხუთი ცივილიზაციიდან ერთ-ერთი კრეტარი ძალიან საინტერესო, ამ ხუთივე ცივილიზაციას აქვს საკუთრივი დამწერლობა. Ეს არის შუმერები, ეგვიპტელები, ხარაპას კულტურა, რომელიც მისი დამწერლობა არ არის საკითხული და აქ ახლა აღმოჩნდა კრეტა მეხუთეა, ერთი დამწერლობა კიდე არის ელამური, რომელიც კიდე არა გაშიფრული. Სწორედ ფესოს დისკოსა და აკლასის ხაზოვანი წარწერების ამოკითხვა გვაძლევს ჩვენ საშუალებას, რანაირნი იყვნენ ეს ხალხი კუნძულ კრეტაზე და სხვა მიმდებარე კუნძულებზე მაცხოვრებელი ხალხი. ესენი იყვნენ ძალიან თავისუფალნი, საზოგადოება ძალიან დემოკრატიული, რომ ვთქვათ, ქალს თავისი უფლებები ჰქონდა, მამაკაცსაც, ზოგჯერ შეიძლება ქალის უფლებები თავისუფალი ყოფილი იყო, სასამართლო იმდენად მოწესრიგებული იყო, თვით მინოსიც კი იმდენად კარგი მოსამართლე იყო, მერე შემდეგში ჰადესში მას მიეცა ეს უფლება, საით უნდა განაწილოს სულები. სულები ჰადესში სიკვდილის საუფლებში. დიახ. მოგეხსენებათ, რომ მინოსი გახლავთ კუნძული კრეტის მეფე.
Mas me uglet xavs aietis da pasi paia. Ai principit martavs, ai sar sa interes. Zala dobis principit, aușvat religiouri șiși, tan ra mecanisme bitai ra da axlo bitai. Saer tot es civilizația ari gznoba am textebis a klasis xazovan tsartserebis mihedvit ari gznoba rom iseni agresiulebi arian. Agresiulebi xtebian sva shemtkhovashi როცა მას ბერძნული ტომები შემოესევა. ოჰო. Და თავდაცვით უნარიანობაზე გადადიან, ან თავდაცვაზე გადადიან. Აღმოჩნდა, რომ ბევრ არქეოლოგიურ მასალების დროს აღმოჩნდა წარწერები, ქვევრები, ჭურჭელი და სხვადასხვა ისეთი უნიკალური გეომეტრიულად და ასე გაფორმებული, გეომეტრიულ ფიგურულად გაკეთებული და ასე გაფორმებული გეომეტრიული ფიგურები, სცენარებით, რომ ეს ძალიან საინტერესოა, მაგრამ ძალიან მცირე რაოდენობით მოიპოვება კუნძულ კრეტაზე საბრძოლო იარაღები. Aha, იმ პერიოდის ნაშთებში არ შეიმჩნევა ფაქტობრივად ესეთი ეს საზოგადოება ძალიან გულგახსნილი, როგორ ვთქვათ, ესე იგი ესენი ცხოვრობდნენ მთლიანად ეზო არ ჰქონდა, ეზო არ იყო მთლიანად ღია იყო, ღობეც კი არ ჰქონდათ, მოკლედ რომ ვთქვათ, ნუ ეს ისეთი საზოგადოება როგორ შევადაროთ, ამჟამად კიდევ პარიზში, ანუ მე-20 საუკუნეში პარიზშიც კი არ იცოდნენ ასე კარგად ქალბატონები. ამას ჩვენ ფრესკები გვეუბნება, ისეთი დახვეწილა და აქვთ თმები გაკეთებული, მამაკაცებს არაჩვეულებრივად აცვიათ, ეს გაფორმება ფერების, ნუ ეს ძალიან საინტერესოა. ზოგჯერ მე თვითონ და სხვა მეცნიერებს აღნიშნავს, რომ გაოცებულები ვრჩებით, რომ ნუ თუ ესენი 4000 წლის წინ თანამედროვე ეს გვანან. Religia მუშაობს უმთავრესად. Ეს საინტერესოა. Დედა არის. Რაღაც ფორმა შეიძლება, ფორმა იკვეთება რელიგიური. Დიახ, აქ რელია დედა ღმერთი დგას მთავარ იმაზე და იმდენად პატივიცემით არიან გამოჭვარული ერთმანეთის მიმართ საზოგადოება, რომ სწორედ მისი რელიგიიდან გამომდინარე მოდის ეს, რომ საზოგადოება უნდა იყოს თავისუფალი და სიყვარულით ახსავსე. Ანუ ამას ყველაფერს აკეთებენ სიყვარულით. პატივიცემით. ესე იგი მეფეს ემსახურებიან სიყვარულით. Ну, ერთ-ერთ ფრესკაზე ჩანს მონებსაც კი არ აქვს უფლება, რომ თავი ჩაღუნონ მეფის წინაშე, არამედ გახარებულნი უნდა მიართვან ეს საჩუქრები და ხელება წეული. Ну, ეს ფრესკაზე ჩანს მონა მეფეს უახლოვდება, გაღებული და გახარებული. Ну, ჩვენ ახლა თანამედროვე მნიშვნელობით იმათ მონებს ვერ უწოდებთ ჩვენ. ვერ უწოდებთ. არ არიან ასეთი, ბევრმა იცის ეგვიპტური ცივილიზაცია, მაგრამ იქაც არის ასეთი ნიშნები. Სიყვარულის მონები შეიძლება დავახლოთ, მოდი თქვა. ნებაყოფლობით ასეთი დამონებულები არის. Თუ ნიჭიერი ადამიანი გაერევოდა ამ საზოგადოებაში, აუცილებლად იყოს სპეციალური ის შემფასებელი სტრუქტურა, რომ ამ ნიჭიერი ადამიანს ჩვეულებრივი დაბალი დონიდან, ანუ გლეხის იერარქიიდან გამოსულ ადამიანს უნდა დახმარებოდა მთელი სისტემა. დაახლოებით ასეთივე სისტემა ეგვიპტეშიც იყო. უბრალოდ განსხვავდებოდა იმაში, რომ ფარაონთან პირდაპირ ხედვა შეიძლებოდა შეხედვა. კი, ეგვიპტეში ესე. Да, აქ იყო გაღიმებული საზოგადოება, ნუ როგორ ჰქონდა და სასახლე 20000 კვადრატულზე გადაჭიმული კნესოში. ეს მინოსის სასახლე უშუალოდ. Да, კნესოში, ასევე ფესტოში და ზაკროში და ასევე მალიაში 4 სასახლე ჰქონდათ მათ. Da, ეს სასახლე ისე არქიტექტურულად აშენებს, ზოგჯერ არის 5 სართული, ზოგჯერ 4. ეს სინათლის განაწილებაც კი არის განგარიშებული. სვეტები აქ ხისგან გაკეთებული. Ну, გვაგონებს რაღაცა ფორმით, ამას ლონგინო სუმბაძე ამბობს ქართველი არქიტექტორიც, შესანიშნავი ციგნი აქვს, რომ ძალიან მოგვაგონებს ქართულ დედაბოძს. დედაბოძს. არის ადგილები, შესაკრებელი ადგილები ქალბატონების, სადაც ფიქრობენ, რომ აქ სვეტი, სვეტი იყო აღმართული და ამის წინაშე რაღაც რიტუალი ტარდებოდა და აღნიშნები ეს ბორჯღალის მსგავსი ნიშნები ან სვასტიკა ან რაღაცა ესეთი სულ ყველა დაკავშირებულია ახაც ხდება ეს ძლიერად. Мы говорим საუბარში აღნიშნეთ, რომ აი ეს სისტემა წყლის აი რომ მე თქვენ თქვით რომ შუა საუკუნეების ევროპაშიც კი არისო უზრუნველყოფილი მეფის სასახლეები წყლის გამყვანი სისტემები და იქ დაფიქსირებულია რომ აბსოლუტურად ეს მომა აი მესამე სართულზე მეოთხე სართულზე ამოდის წყალი ნუ ეხლა რა ტექნოლოგიით ხდებოდა ეს არის მილები არსებობს ნუ აქ კიდევ ერთი რაღაც მე უნდა ვთქვა რომ ჯვარი არის სიმბოლო დედაღმერთის ამის წინაშე ლოცულობენ ჯვარი
ara quadratul juarze, mogulot rom tvat is aris dedas deda khutaebis simbolo, nu am katsobriobas, am civilizatsias es nishnebi aqs. Kanalizatsia da freskebis sistema imdenad aris dakhvetsili rom rogor gitkhat შეუძლებელი იყო თქვენ როგორც ბძანეთ შუა საუკუნეების ევროპაშიც და გზაზე იყო კიდე ლაპარაკი რომ არ იყო ეს ჩვეულებრივი ბუნებრივად გატკეპილი გზა არამედ დაგებული ქვაფენილი რამდენიმე კილო 60 კილომეტრზე თუ აი ამ ტერიტორიაზე ეს ძალიან დიდი ცივილიზაციის და ანუ რა გამოდის ახლა მოდის ჩვენ ცოტა ისეთ ჭრილში რომ შევხედოთ აი ჩვენ რა უნდა ვიფიქროთ ჩვენ ასე გვასწავლეს ეს არის სწორი ჩვენი პრობლემა რომ ჩვენ ასე გვასწავლეს რომ რახან ევოლუციის თეორიით ვიყავით ნაკვებები რაღაც სიმარტივიდან ვიზრდებით რაღაცაირად უფრო სიმაღლისკენ და ვითარდებით და ამ შემთხვევაში თუ დავაკვირდებით კულტურებს და ცივილიზაციებს აქ ასე არ გამოდის აქ გამოდის ერთი ღერძი არსებობს რაღაცა ამ სამყაროში რაღაცა ცნობიერება, რაღაცა ღვთაებრივი, რაღაცა თანდასწრება მიწიერ საზოგადოებაში, რომელთანაც მიახლოება ან სიშორე ქმნის შესაბამის ცივილიზაციას და ეს უკვე არ არის დამოკიდებული უშუალოდ ეპოქაზე. 21 საუკუნე იქნება თუ ჩვენ წელთა აღრიცხვამდე 21 საუკუნე განისაზღვრება ცივილიზაცია იმით კი არა, რომ რაც უფრო აქეთ მოვდივართ, არამედ იმით თუ რამდენად არსებული კულტურული სივრცე უახლოვდება სწორედ უხილავ ღერც, რასაც ჩვენ სხვადასხვა სახელებით მოვიხსენიებ. ამ შემთხვევაში გამოდის, რომ აი ამ საზოგადოებაში, კრეტაზე, რომელიც ფაქტურად თითქმის 4000 წლის წინანდელ ისტორიას ყვებით, არის ისეთი ტიპი საზოგადოება, რომელიც ჩვენ მიუხედავად მთელი ჩვენი კანონებისა, მთელი ჩვენი ტექნოლოგიებისა და რაღაცა თეორიებისა, ლიბერალიზმი გვინდა დემოკრატია, ახლოსაც ვერ მოვდივარ და პირიქით ჩვენი რაღაცნაირად ჩვენი მომავალში მისაღწევის საგანს წარმოადგენს ის, რაც უკვე გქონდა. ანუ ჩვენ რაღაცა ახლის და რაღაცა ხელახლა ველოსიპედის გამოგონება არ გჭირდება თურმე, არამედ მიბრუნება იმ რაღაცას და რომელიც ისტორიაში იყო პრეცედენტი და დაფიქსირებული როგორ შეიძლება საზოგადოებაში იყოს იდილია როგორ შეიძლება სიყვარული ზეობდეს და ეს სიყვარული სწორედ მომგებიანია ყველა თვალსაზრისით და ძალადობა სულაც არ არის რაღაცის გადაწყვეტის ან რაღაცის მიღწევის რაღაცაირად ისეთი პანაცეა და ისეთი უალტერნატივო საშუალება და სწორედ ეს ჯვარი მაცხოვრი ჯვარი ძალა უძალოთა ძლევაი საკვირველი ჯვარზე აი სიყვარულით ადამიანების ჰარმონიის მიღწევა სიყვარული და ძალადობით ან თუდაც ქაღალდზე დაწერილი კანონებით სულაც არ არის აუცილებელი და აი მაცხოვრის ეს ყველაფერი რაც ითქვა მაცხოვარში თურმე აქედანაც ჩანს რომ ეს ასეა და ასე აჯობებს და ჩვენთვის სწორედ ეს კითხვა დავსვიჩე რომ ჩვენთვის ეს არ არის უბრალოდ წარსული არამედ სწორედ ის რომელსაც კვლავ და კვლავ უნდა მიუბრუნდეთ ანუ ჩვენ რაღაცაირად აი ესეთი ბოლშევიკურად წინ კი არ უნდა ვიყურებოდეთ მხოლოდ არამედ რაღაცაირად მივაქციოთ რომ ეს ყველაფერი დაუბრუნდეთ იმას რასაც მოვწყდით სხვათაშორის ბერძნულად ჭეშმარიტებას ქვია ალეთია ეს არის ნუ მე წავიკითხე ახლა განმარტებებში და ლეთოს არის დავიწყება მდინარე ლეთა არის უარყოფის ნაწილაკი და ერთად რომ შევაერთოთ ეს არის ბერძენი თეოლოგი ზიზიულასი მაგას ახეს განმარტებული შევაერთოთ ეს არის არ დავიწყება ანუ რომ პოზიტივში რომ ვთქვათ გახსენება და ქართული სიტყვაც ხსნა ქრისტემ გვიხსნა მის ფუძე არის ხსენება ხსნაშია ხსენება ანუ ხსნა არის ხსენებაში ანუ გახსენებაში და აი ეს ამიტომ ჭირდება ჩვენ ეს რო ეს წარსული დღეს არის ტენდენცია რაღაცნაირად რომ რაღაცა ისეთი მოვწყდეთ ფესვებს და სწორედ ილია რო ამბობს ერის გათახსირება მაშინ იწყება როცა ის კულტურას ივიწყებს სწორედ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ აი როცა ჩავდივართ აი ამ სიღრმეებში საიდან ვიწყები ჩვენ ეს უკვე პასუხგებლობას გვიმატ ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ კი არ უნდა ვიკვეხნოთ რომ ნახეთ ჩვენ სხვებს ჯობი ვარ და 4000 წლის წინ დამწერლობა ჰქონდა თურმე წინარე ქართველებს არამედ პასუხგებლობა და ვალდებულება როგორც თქვენ ბძანეთ ბატონო გია ეს ადამიანს უკვე შემართულს ხდის და სამყაროს წინაშე მას პასუხგებლობის გზნობას უმატებს და აი ეს
უფრო ამძიმებს ადამიანს ამ წოთისოფელში, რომ მე უფრო დიდი ვარ უსასრულოდ, ვიდრე ერთჯერადი რაღაცნაირად ბიოლოგიურ არსება, რომელიც მოდის და მიდის ამ ქვეყანაზე ქრება. Мама гурам ჩვენ რა თქმა უნდა ეს მასალები რომ აღმოჩნდა ქართველური ეს რა თქმა უნდა უდიდეს პასუხისმგებლობას გვანიჭებს მაგრამ აქ კიდევ ჩვენ რატომ სწავლობთ ამ ძველ ისტორიას რომ როგორ მოვეწყოთ ჩვენ კიდევ აი პირადად ახლა ჩვენ სახელმწიფოს უჭირს როგორ რამე მართულებით შეიძლება ამაშიც კი გამოგვადგეს ძველი მასალების მოპოვება აკლასის ხაზოვან წარწერების ამოკითხვის შემდეგ აღმოჩნდა ამ ტექსტებში ფიქსირდება ტოპონიმები, მაგალითად აია, კოლხეთიც არის ნახსენები, 500-მდე ადამიანის ანთროპონიმია, რომელიც ქართველურია ზუსტად. აქ ბევრი ლინგვისტური ნაწილი ისეთი რაღაც სახელმწიფო სტრუქტურის რაღაც ნიშნები, ახლა შეიძლება ასე ვთქვათ, მინიმალურად, თორემ თვად ასე არ არის. შემჩნევა აქ დაუშვათ პარლამენტი უწოდოთ, რაღაც დარბაზი არსებობს მეფის წინ, დედოფლის წინ და ანუ იქ არაფერი არ გადის ისე თუ არ შეთანხმდნენ, ანუ თლიანად ჯგუფი აკეთებს ამას. ანუ ერთი პიროვნება არ იმღებულობდა გადაწყვეტილებას, თუმცა მეფის ინსტიტუტია, დედოფლის ინსტიტუტია, ქურუმების ინსტიტუტია, მაგრამ აქ ირჩევა. Და თუ საზოგადოებას, ამ საზოგადოებას რაღაცა სამეფო კანონი არ მოწონს, ხმათა უმრავლესობით ახლა კენჭისყრა იქნებოდა თუ რაღაც ეს არ ვიცით, მაგრამ ნიშნები ჩანს რომ ის კანონი ამოიღებს. ეს თვითონ ამ ტექსტებიდანაც გასტურდება, არა მხოლოდ სხვა წყაროებიდან, არამედ ჩვენი გაშიფრული. არა, ეხლა უშუალოდ ჩვენ გაშიფრული ტექსტებიდან, ნუ ამ ტექსტებში აკლასის ხაზოვანი წარწერები უფრო მეტად ადმინისტრაციული სასოფლო სამეურნეო ტიპის ტექსტებია, მაგრამ აქ შეიმჩნევა ეს ჩვენ შეიძლება აღვადგინოთ რაღაც მასალა, ნუ ეს თლიანად ვერ წარმოვადგენთ ჩვენ იმდროინდელ წარმოადგენებს, მაგრამ ყოფითი ცხოვრებაც ისეთნაირად არის წარმოადგენილი სოციალური, რომ გლეხი დაუშვათ, იქ მას გლეხს თუ არ ყავს შესაბამისად ან ხარი ან დაუშვათ სხვა წვლილფეხა საქონელი გამოუყოფენ. თუ არ აქვს კიდევ დაუშვათ საჭმელი ბეღელიდან შესაბამისად მიდის. ანუ არის ეს დახმარება, რომ არსებობს სპეციალური ბეღელი, ნუ ყველა სასახლის წინ არის მარცვლეული, ქერია და შეიძლება ხორბალიც ყოფილიყო, რომ ანაწილებდნენ. ღვინო საკმაოდ კარგად არის აქ, ჩვენ ნახეთ ვედა ქალბატონ ნანა შენგელაიევ ნახეთ საწნახელი, როგორ მარკალდათ ეს იყო კნოსოს სასახლიდან ცოტა მოშორებით არქანეში, სადაც ეს საწნახელი ეხლა ინახება თავისი ჭურჭელი, როგორ გადაჭურჭეში როგორ გადააქვს და ნუ როგორ გამოიყენებენ ამ ღვინოს. ეს ღვინო არ არის ის რომ ბერძნები იყენებენ, მე რწყას რომ ურევენ. არამედ ეს უშუალოდ ჩვენ აქ კიდევ დავაფიქსირეთ ამ ტექსტებში ორი ხორბლის ჯიში. ეს არის მხოლოდ სამხრეთ კავკასიური. Ну термин არსებობს. იქ იყო. დიახ, იქ არის. დღესდღეობით ეს არის ჩვენი სამხრეთ კავკასიური. აი, ესეთი ტერმინია ბოტანიკოსების მიერ შექმნილი, შექმეული ტრიტიკუმ იბერიკუმ და მეორეს ყია ტრიტიკუმ პალეოკოლხიკუმ. ამ ორი იდენტიფიკაციას თლიანად ვერ ვახდენთ, მაგრამ ეს მოსაზრება გვაქვს, პურს როგორ ერქვა, ნუ რაღაც ასეთი მოსაზრებები არის ამ ტექსში. ძალიან საინტერესო, ჩვენ გავაგზირებთ საუბარს კიდევ რამდენიმე საკითხს გავაშვებთ ამასთან დაკავშირებით, ახლა ცოტა ხნით გავალთ რეკლამაზე, რეკლამა ჩვენს გადაცემაში, ჩვენ მალე დაგიბრუნდებით. ჩვენ ვაგზელებთ ჩვენ გადაცემას ცირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენთან სტუდიაში არის მეცნიერი, ენათ მეცნიერი გია კვაშილავა, ჩვენ საუბრობდით ფესტოსის დისკოზე, ზოგადად დამწერლობის წარმოშობაზე, მის მნიშვნელობაზე და შემდეგ ახლა ბატონო გია, ასეთი კითხვა მინდა დაგისვათ. თქვენ ახართ ძველი ენების სპეციალისტი, იმიტომ რომ თქვენ ამ ტექსტის გაშიფრვა მიგიყვანათ იქამდე, რომ ძალიან ესეთი უძველესი ენები შეგესწავლათ, შეგეჯერებინათ, ეს ენები და ის და
დამწერლობები, რომლებიც ძალიან ისეთი წინარე დამწერლობები არიან და წინარე ენები და სიტყვები, როცა უკვე იწყებდა თვითონ ეს მეტყველება და სიტყვა დაბადებას, განვითარებას, გაშლას, რა ტენდენციები შეინიშნება, ბატონო გია, იქ რო ჩავდივარ სიღრმეში, აი საიტკედი თქვენ როგორც მეცნიერი, აი რომელიც უშუალოდ ეხებოდით ამ სამყაროს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია დღეს არა მარტო ენათმეცნიერების, არამედ ზოგადად რელიგიისთვისაც. ჩვენ ახლა ბიბლიიდან რა თქმა უნდა წმენი და აპრიორულად ვიღებთ, ამაზე არ არის ლაპარაკი, რომ ენები, ენა პირველი ენა ხომ ერთმა შექმნა, შემდეგ ის მოხდა ბაბილონში ენების აღრევა, არევა და საერთოდ რომ ერთი ენა არის ღვთის საჩუქარი. აქ ეს წმენას ეს პრობლემა არ აგვაქვს, მაგრამ თქვენ როგორც მეცნიერი უფრო როდესაც ეცნობოდით ამ ენების დაბადებას, გაშლას, სიტყვა წარმოებას და აკვირდებით მთელ მსოფლიოში ამ ეტიმოლოგიურ მნიშვნელობებს. ანუ შემთხვევითი რაღაცა მიმბაძველობით არის შექმნილი ეს სიტყვები და თუ რაღაცნაირად აქ უფრო ცნობიერება ერევა, უფრო სულიერება შეიმჩნევა და სიტყვა გამოხატავს რაღაცნაირად საგნის უშინაგანეს არს. აი როგორ ვთქვა და არ არის შემთხვევი დარტკმეული არც ნივთებისთვის, არც საგნებისთვის, არც გეოგრაფიული სახელებისთვის, არც ადამიანებისთვის. არამედ გამო რაღაცნაირად უფრო დაიბადა ცნობიერებიდან, შეგნებიდან, სულიერებიდან ეს სიტყვები და არა რაღაცნაირად ვიღაცას მოუვიდა თავში და შემთხვევით დაარქვა. ამას აქ და მეტახვებით მნიშვნელობა საერთოდ ყველა ადამიანისთვის და პირველ რიგში სწორედ გამოდგება აი ბიბლიური ჭეშმარიტებების კიდევ ერთხელ დამადასტურებლად, თუ კი ეს ასეა. ანუ თქვენ როგორც მეცნიერს აი რა აზრი გაგიჩნდა და რაზე ხართ უფრო ორიენტირებული? შეიძლება მოგახსენოთ ის აზრი, რომ როგორც მათემატიკოსები ვიკვლევთ ენის სტრუქტურას და ფაქტობრივად არსებობს მიმართულება მათემატიკური ლინგვისტიკა. ფაქტობრივად ჩემი საქმიანობა ამ მიმართულებით მიმდინარეობს, ანუ ძველი ენების და თანამედროვე ენებთან შეჯერებით მათემატიკური სტრუქტურა შეიქმნას, რომ ენის ძირი როგორია, სუფიქსი როგორია და მიმართება ზნასთან ან ბევრი სხვა საკითხები. აქედან გამომდინარე, ბევრი ენა შესავლელი იქნა ძველიც და ახალიც და სპეციალურ თეორიას კი შეიქმნა. ძალიან საინტერესო თეორია არის ილის სვიტიჩის ნოსტრატული თეორია, რომელიც ერთ ენაზეა საუბარი. მან 1960-იან წლებში დაბეჭდა ეს სამტომეული, იქ არის მოცემული, მას ბევრი მიმდევარი ყავს ენათმეცნიერებაში. ამერიკული სკოლა დღეს სიცოცხლეშივე არის ხელმძღვანელი ბომხარდი და დღესაც კიდე არის რუსული სკოლიდან თელავივის უნივერსიტეტში მოღვაწეობს დალკა პოლსკი, რომ ყველა თითქმის დიდი ლინგვისტი, მე ფიქრობ რომ თამას გამხრელიძე, რომელიც საუკეთესო ლინგვისტია მთელ მსოფლიოში, თითქმის ყველანი ემხრობა, რომ ერთი ენისგან არის სხვა ენები შექმნილი. თუმცა საერთო ზოგადად სამეცნიერო წრეში და პარიზის აკადემიაში რაღაცნაირად ტაბუდა მიღებულია, რომ ამაზე ნაშრომები არ მიიღონეს. ამდენად სწორია მე ასე? ანუ ენათმეცნიერების ენის წარმოშობაზე არ განიხილონ, სადაც იმდენად არის ეს დახურული? ნუ არსებობს ციგნები, ლექსიკონი არსებობს გამოცემული ნოსტრატული ენისა, 2008 წელსა გამოცემული, ახლახან ბომხარდმა 4 ტომეული გამოცა ნოსტრატული ენის ლექსიკონი და აღმოჩნდა, რომ 3805 სიტყვა მეტი პლუს ნაკლებობით მთელ მსოფლიოში ერთნაირია. ძირი არის განხილული ყველგან. ანუ ერთნაირში რას გულისხმობთ, რომ სიტყვას იგივე მნიშვნელობა უნდა ჰქონდეს, იგივე ძირიც უნდა იყოს და მნიშვნელობა იგივე, თორემ ასეთი თანხვედრა ბევრი სიტყვების კი ბევრია. ნუ აქედან გამომდინარე ეს მეცნიერები ფიქრობენ, რომ სიტყვა არ არის შემთხვევით დარქმეული, რაღაც საგნების მიმართ, ანუ ობიექტის მიმართ, ან მცენარეების, ცხოველების, ხის მათი ხასიათის, მათი თვისებების. ჩვენ ბიბლიიდანაც გვახსოვს, რომ ადამს აქვს უპირატესობა, უფლებას აძლევს ღმერთი, რომ დაარქვას სახე. მე ძალიან ფიქრობდი ამ ენასთან დაკავშირებით, ისეთი მათემატიკური სტრუქტურა გამოჩნდა ენისა, ძალიან ჩამოყალიბებული და ფიქრობდი და
კითხე ჩემს კოლეგას, ქალბატონ უფროს კოლეგას, ქალბატონ ნანა შენგელაიას, ძალიან ცნობილი ლინგვისტია, მათემატიკური ლინგვისტიკის მიმართულებით, სტრუქტურული ლინგვისტიკის მიმართულებით, დიდ ხანს მუშაობდა უნივერსიტეტში, პროფესორი გახდა და ასევე ახლაც მოღვაწეობს. Man ამ წინადადებით ყველაფერი გამიხსნა, რომ ენა ღვთის საჩუქარია, ენა ღმერთის საჩუქარია ადამიანისთვის. Ანუ საოცარია ეს, რომ სწორედ ეს ამ წინადადებამ, ამ რამდენიმე სიტყვის კომბინაციამ ძალიან იმოქმედა ჩემზე, რომ ჩემს ამოცანას პასუხი გასცა, რომ იმდენად არის ყველა სიტყვა სტრუქტურულად ჩამოყალიბებული და არსობრივად ცნობიერებიდან ისე მოდის, რომ ეს გამზადებული, აი რომ ვთქვათ, გამზადებული ვარიანტი არის, იმ დრო როგორ შეიძლება აბა თელს დედამიწაზე ყველას ერთნაირად ქონდეს სიტყვა ერთი მნიშვნელობით წარმოდგენილი. Ну, შეიძლება მომავალში მეცნიერება შეიძლება წინ წავიდეს და უფრო დამაჯერებლად გამოითქვას ეს აზრი, მაგრამ ახლა მე ჩემი ტექსტებს, რასაც ურთიერთობა მაქვს აკლასის ხაზოვან ტექსტებთან და ფესტოს დისკუსთან, იქიდან გამომდინარე ბევრი მასალა ამას ადასტურებს, რომ ტოპონიმიც, ცხოველების სახელები, მცენარეების სახელები, როგორც მათ აქვთ, ამ დალგაპოს, ილის სვიტიჩს, ბომხარტს თავიანთ ლექსიკონებში, ჩვენ მარტო ქართველური ნიშნით ვერ აღვიქვამთ, რომ ეს სიტყვები ამ მნიშვნელობისა, შემოწმებას ვაკეთებს სწორედ ამ ნოსტრატული ენის ლექსიკონის მიხედვით. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი ხდება მეცნიერება ქართველოლოგია იმ თვალსაზრისით, რომ ალბათ ამ ტექსტების წაკითხვის შემდეგ მთელ მსოფლიოში ვიმედოვნებთ, რომ ქართველოლოგია უფრო მეტ სიმაღლეზე ავა, მეტი დაინტერესება იქნება სხვადასხვა სამეცნიერო უნივერსიტეტებში, რომ შეისწავლონ ქართველური ენები. მოგიხსენებათ, რომ ჩვენი ნაშრომები იბეჭდება აღმოსავლეთ ცოდნების ინსტიტუტში, ქართველოლოგია ქვია ჟურნალში, ვისაც დამატებით აინტერესებს, შეუძლიათ ეს ნახონ ეს ბაზარი. საინტერესოა, ბატონო გია, ეს ყველაფერი, ანუ ეს უკვე ცდება კონკრეტულად ერთი დისციპლინის ენათმეცნიერების ინტერესს და უფრო ფართო მასშტაბებს იზეს, ზოგადად ვინაიდან სიტყვა თვითონ, აი როგორც ივანე მახარობელი ამბობს, დასაწყისში იყო სიტყვა და სიტყვა იყო ღმერთთან და ღმერთი იყო სიტყვა, ყველაფერი მის მიერ შეიქმნა. აი აქ ეს იმ მოვლენაზეა, იმ სიტყვაზე ელაპარაკი, რომელშიც არის ჩადებული აზრი, ჩადებული არის სულიერება, ჩადებული არის წმენა. და სწორედ ამიტომ მქონდა ადრე, ახლა მე ჩემს ბავშვობაში მახსოვს, რომ სიტყვის ეშინოდათ, ახლა არ არის ეს ასეთნაირად არ უკავშირდება შიშს და ჩვენ შეგვიძლია ყველაფერი ვილაპარაკოთ, მაგრამ სიტყვას წონა ჰქონდა და აი დავუშვათ, თუკი ცუდ სიტყვას იტყო და შიში ჰქონდა, წყევლი შიში ჰქონდა, რაღაცა ნეგატიური სიტყვის წარმოქმნის და ამავე დროს ძალიან აფასებდნენ სიტყვას, პოზიტიურ სიტყვას, ნათელ სიტყვას და არათუ აფასებდნენ, მართლა ძალაც ჰქონდათ, იმიტომ რომ ადამიანი ენერგიას დებდა, რასაც ამბობდა იმას ასხეულებდა, იქვე იყო სიტყვასთან, იყო იმ წარმოთქმულ სიტყვის, სიტყვასთან შესაბამისი ენერგია და სულიერება ერთიერთზე არ იყო გამოყოფილი და ამიტომ ძალა ჰქონდა ამ სიტყვას თვითონ უშუალო წარმოქმნის მომენტში. და ახლა წარმოიდგინეთ, უფლის სიტყვას ამხელა ძალა ექნებოდა. ახლა ცოტა შეიძლება იქითაც გადავიდეთ მეცნიერ, რა ხა თქვენ მეცნიერებ ძანდებით და ჩვენ ვთქვით, რომ ახლა უახლოვდებით, თუ არ ვწდები ჩვენ საუბარში, ახნიშეთ, რომ ინტერდისციპლინალურ მიდგომა, ანუ თუ სამყარო ვიმეცნებდით ფრაგმენტულად დაშლილად, ცალსაკე დისციპლინები ესენი იყვნენ გამოკვეთილი, რაღაც ესეთი იყვნენ თავიანთი მიმართებაში, ფილოსოფია ცალკე, მეცნიერება, ხელოვნება და თითქოს ესენი გამორიცხავდნენ კიდეც ერთმანეთს და პრეტენზია ჰქონდათ, რომ აი ფიზიკა თუ ლირიკა და ასე შემდეგ. და დღეს ეს რაღაცნაირად ლღვება, ეს განსხვავებები დისციპლინებს შორის და ცალკე ერთაღებულ დისციპლინას, თუნდაც დავუშვათ ფიზიკა ვიღოთ, ის მას არ შეუძლია მოიხელთოს და რაღაცნაირად დადოს ჭეშმარიტება შეიცო მთლიან. და როგორ იყო ეს, ბატონ გია, ხა ცოტა უკან წავიდეთ, თქვენ მაინც რახან ენებს სწავლობთ და სიტყვებს და ასეთ ტექსტებთან გონდათ საქმე, არა თუ უშუალო ტექსტის წაკითხვა, არამედ იმ წაკითხულის შინაარსი
sacet snobodit, anu rațu proiect sigmeși mivdivart, sam caros șemețnebis, es disciplinarul, midgumebi, ihilveba, tu proiectie în ahmastan guaxac, ai gami gitară, risi și chit hominde. Tiah, zogurt saceti masale, bismihe du tirque, varom, religii, zgan, mețnirba, are cocam copii. Nu este ertianis, sirce, rom. Mecnirea bas verda varcuve, tu mașini mecnirea barerkua. Nu, Egipte și Echla, magata ce guzli a vigotrom, ic religie, ca s-a zvavda, matematica, astronomia, da, s-a mim dinarobas, mai Echla și Elba, ica, ai termine pe arerkua, magram, es, bacus papirus, e vigotrom, es, piratat viculev de Egiptul, matematicul, text, da, i caris motchovnile ba religii dan gamon dinare tazaria sa șenebel da, kida gamdru matematica unda itsodes, astronomie da da sva mecneba es ertad ertad khels ushlis ara ertmanets afseps am svata shoris bodishit mere garzet gelatis akademiashi da romnis ulier simaghleps da moqvas ori chveni okrusxana davitis aghmashelbis samepos aghzeveba tamaris okrusxana shotaros davitis qisqausan ai es disciplinebi anu ik istavleboda sori da am kontekstshi tsalke gamoqopilat ki ara musika geometria astronomia gramatika aramet sori da im saerto ertian sulier kontekstshi da imas avsebda im ertian deda tsodna anu samqaros samqaros daunatsivreblad ertiani sebit axmas tiaxa naxobit ai give mdgomarobas u pirvelesat moxta berznema daiqes rom filosofiidan gamomdinare svadasva mimdinarobebi chamoghaleba be saqiro igo imdro mimdinat tulat chesasavli igo sagitkhebi unda daeshala diferentsiatsia moxta tiaxa axla ukve dadga e periodi rom axla ukve sheuzlia svadasva spetsialobis adamianebi ertad dajnen da interdisciplinarul kleva tsarmoven dges ukve sauchlebelia tanomedrove tskhovrebashi nu e clar matematicul metode bine, n-ați putea să vă spuneți că este chiar mai dare. Și eu spun lirom, nu matematicul lingvistic ar trebui să se întâmple din dare. Matematica de sus. Ar trebui să ufrom metirom că gigurdet matematicul biologia. Tu înțelegi că matematicul biologia ce în tânăra are și se gândește la bun, ufrom americii să da, europii să universitate. Ar trebui să ne lele vâhul de bit, dacă cinci armi de urtii mi se axal carișii gamo. Anu gah seneba, ის რაც ჩვენ ქონდა რეალურად სამყაროს პირველ დასაწყისში ერთიანი ღვთაებრივი ხედვა დაუნაწევრებელი მთლიანი არსით ადამიანი იმეცნებდა სამყაროს შემდეგ ხდება დაშლა და შემდეგ ისევ შეერთება ერთიან ფოკუსში მოქცევა და სამყაროს ტოტალურად ერთიანად აღქმა ეს ძალიან საინტერესოა და დიდი მადლობა ბატონო გია მოგზანებისთვის ძალიან s-a interesat sau ubristuis, da mai întâi de situit, mai întâi ce întâi rom, tradi, o zușualo, da, ce n-ai, tu n-ai ahmocenia, rasa tu ahlo de bida, rasa ți imedia, da, ola perichit, ker midis, roi sabolo, da, ghiere bulikneba, ai, titon aramato sa cartulos, aramet, europei stuis, ce n-ai civilizație stuis, ai rahali, rahali, შემთხვევაში რა მიდგომის, აი რა ახალი მიდგომით გაგვამდიდრებს ჩვენ ეს და რაში შეგვიწყობს ხელ. აი სამყაროს საერთოდ აი ამ პროცესებში, რომელშიც ჩვენ ვართ ახლა ჩართული, აქ ალბათ აი რა პოზიტივი შეიძლება შეიტანოს ამან. ჩვენ ადგილს ვიპოვეთ ამ თელსოფულიოს ადგილი გვაქვს, მაგრამ უბრალოდ ჩვენი საკუთარი შენებლობა რაც გავაკეთეთ ამ ცივილიზაციის ჩამოყალიბებაში, საერთოდ დედამიწის ცივილიზაციაში, ან ეს ადგილი ჩვენთვის უკვე გამოიკვეთება. Ну, როგორ ვთქვათ, ჩვენ კავკასიაში ვცხოვრობთ, მაგრამ ასევე აზიასთან კავშირი გვაქვს და ასევე ევროპასთან, მაგრამ ბევრი ნიშნებით იკვეთება, რომ საერთოდ ქართველი თავისი წარსულით ევროპული ცივილიზაციის სათავესთან დგას. Nu, sanam berznebi am cultura țarmoacenen da, gadaigebnen da, ca asfaperben da, ca alamazeben upro etat. Akide iketeba kartulienis, da misi svadasva dialektebis, upro miti uradgebi chesavlob soplio sametsrotrebis mier, da kartvelur eneps sva is mienicheba, urgo vtkvat, upiratesoba ara, ubrod chesavli sagani gaxteba, rogorc egiptologia, sinologia tken uge mogaxsenet,
da, gwaqs chven zainteresov teksti 4000 წლიდანდელი, chven kartul damtsrlobidan gamomdinare, anbanuri damtsrlobidan, torom es anbanuri damtsrloba ar aris, es aris martslovani damtsrlobebi, kartuli anbanis nimushebi vitsit da shushani ki tsameba pirvel, magrom ekhla uke chventvis iketeba uzvelesi 4000 წლიდანდელი teksti, chveni sinaprebis ena. Nu, amaze ucru divi, sopuliași 4 ena aris, romenț, șeileba erti ori, tu atrum zveli texti iaus. Imedia rom, is patara ke de nuanse, birum li cei deba magmoceni, s-o pițialu rahli, are base tehnicu rom care am odiese, tu at pacte ura des u alternativo, tituleba de alba tu ahlu es perioci, tutona es ikneba pacte da dasture bulida, es ahmocena da, șem de gucu es interesi, martlam, sopuliași interesi, ჩვენი ქვეყნის მიმართ უკვე შეიცვლება და ჩვენც შეგვსვდის ეს ბატონოგია. Ჩვენ გჭირდება ნამდვილად რომ ჩვენ თავი სხვანაირად დავინახოთ. Ჩვენ პატარა ერი ვართ და როდესაც ესეთი მძლავრი ჩვენი საყდენი არ აგვაქვს, ჩვენ შეიძლება დავიკარგოთ კიდეც რაღაც უსაყდენო დავრჩეთ აი ასეთ globalizației perioadei da es interese ჩვენ titol cartos უკვე შემართულს გახდეს უფრო anu pasul მსგებლობას ჩვენში გააღვიძებს ara mercantelur ara biologiul instinctebs რომლის საშიშრები წინაშე ჩვენ მდგავარ და სწორედ ევროპაიდანაც ევროპასაც ამ კუთხით ვიღებ ჩვენ რომ ჩვენ რაღაცნაირად მატერიალურ და ესეთი მომხმარებლები ვიყოთ და ასეთ დროს როდესაც თვითონ ევროპა და სამყარო ჩვენ აი ამ სხვა ნიშნი დაგვიწყებს ყურებასო თქვენ ხართ ძალიან დიდი ცივილიზაცია რომ კულტურა ენა ეს ყველაფერი ფაქტიურად ევროპის პირველ საწყისებთან დგახარ და აქედან წამოვიდა ეს თითოეულ ქართველს უკვე უფრო შემართულს გახდეს თავის გადააფასებინებს სასიკეთო თავის მოწოდებას და თავის დანიშნულებას ამ ცხოვრებაში და იქნება ეს იყოს სწორედ ის ძალიან სასიკეთო ბიძგი ჩვენი დღევანდელი რეალობისთვის რომ ვერაფრით ვერ შევძელით აი შევდგეთ მართლა მოწინავე კულტურულ ერად დღევანდელ დღეზეა ლაპარაკი და წარსული გასაგებია ჩვენ მქონდა მაგრამ სწორედ ეს იყოს იქნება ერთ-ერთი ძალიან კარგი ნიშანი და მიმართულების მიმცემი ჩვენი საბოლოოდ იმ საქართველოს გაწყინებისთვის რომელიც ჩვენ ჩვენს ლოცვებში და ჩვენს ყველაზე ისეთი შინაგანად გულში გვისვენია და რაზედაც ჩვენ თითოეულ ქართველი ვლოცულობდა რასაც ვესწრაფით დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ბატონო გია სტუმრობისათვის იმედია რომ კვლავ გვეწვევით და თქვენი მოღვაწეობაც სასიკეთო წარიმართება შემდგომში ზვირფას ტელემაყურებლებო მადლობთ რომ გვისმედით, გვიყურებდით, ჩვენ გემშვიდობებით, კარგად ბრძანდებოდეთ, ღმერთმა დაგლოცოთ და გაგახარეთ.